მოხუცი ალბათ ვიქნები. ასი წელს შემდეგ ჩემზე დაწერენ რა? ასი წელს შემდეგ ჩემზე. ცხოვებას რომ თავიდან ვიწყებდი ამჯერად ბიჭო. ჩემზე ალბე რომ რაცა უნდა გადამიხადო. არავინ იცის რომ მე სინამდვილეში არავინ იცის რომ მე ეს რომ დავიბადე იყო ნოემბერი ალბათ წვიმდა და რომ დავიბადე შეხედა მე მგონი მუსიკა და მე მგონი შეხედა ბოსა ნოვა. ბავშვებიდან ყველაფერზე მკაფიოდ მახსენდება ჩემი გურია სადაც ყოველ საფხუს ბებიას და ბაბას მივყავდი ის ხასხასა მწვანე და ის რაღაც საოცარი მისტიური ბუნება და გვიმრის ბუჩქები გაუთავებელი და ეს ტყე. ჯიბეში ფული არის აუცილებელი ჩემი ყოველდღიური კომფორტისთვის, მაცივარში არ აქვს დიდი მნიშვნელობა, მთავარია იყოს კვერცხი მაინც და გარდერობში სუპერ მარიოს გამოსახულებით მაისური ამ ბოლო დროს და კიდე რა იყო სახლში უნდა იყოს მუსიკა და არსებობდეს დინამიკები და უნდა იყოს რაღაცა ფორმატით უნდა არსებობდეს მუსიკა რომ შეხედდეს. ბაო ჩემი საძინებელი გამოიყურება როგორც უნდა გამოიყურებოდეს პრინციპში. ყველაფერი იატაკზე, ბევრი წიგნები, რაღაც კომპიუტერი ერთად, ტელეფონი თავთან და პანჯარა ღია. ამ ბოლოდო სარგაში ვიხედები და ვფიქრობ 11-ის მეგონა ჩემი თავი და რა და მე მართა არ ვიცი. ჩემი იდეალური გარემო ასე გამოიყურება. ტელეფონი ჩაწეული ჩუმზე, არ ისმის არანაირი ზარები. გეგმებს არ ვსახავთ, გეგმები თვითონ გსახავენ. მე რო არ ვიყო მსახიობი და არ მქონდეს დაკავებულობა მე სახლიდან საერთოდ არ გავიდოდი, მე მგონი იმიტომ ის ზარმაცი არ არის, რაღაცა ესეთი ნატურა მაქვს, რაღაც ვაკვირდები ყველაფერს და კიდე კარგი სამსახური მაქვს, ეს მაიძულებს რომ სახლი დავტოვო. სიამოვნებით წავიდოდი პაემანზე სტამბულში. მიღწევები, ჩემს თავს მიღწევად მიმაჩნია, გულწრფელად გეტყვით, რომ ისეთი დარჩევებს დავიბადებ და არასოდეს არ მიცდია ჩემი თავის შეცვლა და გადაკეთება. დროსტარებაზე. ან რაღაცას სიმხიარულეზე და ერთად ყოფნაზე, მეგობრებზე და რაღაც ძალიან ჩეულებრივ მარტივ რაღაცებზე, მაგრამ აი მართლა რაღაცა ალბათ მხიარულებაზე ვერ ვიტყვი ვერასდროს ვარს. კალადრო დაალბადებულიყავი, საინტერესო იქნებოდა, იმიტომ რომ მე არ ავდგებოდი ლოგინიდან. კარსაც არ გავაღებდი. გასაღებებს მივცემდი, ვისაც საჭიროა და თვითონ შემოვიდოდნენ იქ. და ვიქნებოდი პრინციპში არც ისე ძვირიანი, მაგრამ კეთილშობილი მეძავე. გამგები ყველაფრის და ძირითადად კაცებთან ალბათ საუბრები მექნებოდა უფრო ვიდრე სექსი. ბოლოს დავლია და ისე აურიე, რომ სირცხვილის შეგრძნებაც აღარ მქონდა მეორე დღეს. არა, ბოდიშს მოხდასაც აზრი აღარ მქონდა. სიამოვნებით ვითამაშებდი დოსტოევსკის იდიოტს, მაგრამ ეს უკვე წასული, არავინ არ მათამაშებს არასდროს და მე უკვე სხვა ჯგუფში ვარ, მაგრამ ეს ჩემი ოცნება იყო რაღაცა ქართულად როგორ ამბობთ, დასტაევსკის იდიოტი მეთამაშე, კრეტინი. არასდროს ვითამაშებ, ვერ ვიტყვი, მე ვითამაშებ ყველაფერს თუ საინტერესო. არასდროს ვითამაშებ, ალბათ სტალინის როლი შემომთავაზეს ერთხელ და ცოტა გამაჟრიალა. და არ მინდა მისი სიახლოვე ამ მაინტერესებს, ხო სტალინივით ვიარო და მისი გრიმი გამიგეთო. ალბათ სტალინს არ ვითამაშებ, თუმცა დინიცის ყველაფერი იცვლება. კინო. ამას იმიტომ ამბობ, რომ კინოში უფრო აქტიურად მოვაწეობ ბოლო წლებია ვიდრე თეატრში სამწუხაროდ, მაგრამ თეატრი არის პირველი სიხარული და სიყვარული და
რაღაც ძალიან ინტიმური, რასაც კინოში ვერასდროს ვერ შექმნი ასეთ რამეს. რა თქმა უნდა, იმდენ კინოში გინდა იმას მიაღწიო, მაგრამ იმის ხარჯზე ვერ მიაღწევ, რაც რის ხარჯზეც თეატრში აკეთებ ამას. იმიტომ რომ ის მაშინ ეს ეიფორია ეკრანზე არავის არ აინტერესებს, უკვე რაღაც ზედმეტია. ხო, კინოს ჭირდება სადღაც ალბათ კიდე რაღაცა სადღაც სხვაგან უნდა იყო ის ხერხი, ან ის გამოხატვის საშუალება თუ რაც ქვია ამას, ხო? მე ადრე უფრო ახალგაზრდა რო ვიყავ, არასდროს არ ვაკვირდებოდი ჩემთვის მცხენოდა ჩემ ფილმების ყურება მე თვითონ და ვერ უყურებდი, იმიტომ რომ ძალიან ძნელია შენ თავს რო ხედავ და ყველა მსახიობს, ყველა ადამიანს ესე ფოტოს რო ხედავ შენ საუ ესა არის და რაღაცა, ხო? ხანდახან და კინო ძალიან გამიჭირდა, საერთოდ მე აღვიქვა ჩემი თავი რო ის მე ვარ. მაგრამ რაღაც მომენტები ამ კინოში ისეთი განმიცდია, როცა ის მე აღარ არ მე მას როცა უყურებ, მე თვითონ მიკურს რა რის ხარჯზე ხდება ეს. და მე არავარ ისეთი ტიპის მსახიობი, რომელიც სახში ზის და ლიტერატურას კითხულობს, ეცნობა და იხვეწავს თავის რაღაცებს, იქ მეცადინებს, ვარჯიშობს, ტექნიკას და ის. მე ვარ ხასიათის ადამიანი და თუ მომაწვა რაღაც ამას გავაკეთებ და ხა იქ მეცნიერულად ამას მე ვერ უყურებ ამ საქმეს. მაინც ეს უნდა იყოს რაღაცა ცხოვრებისეულად უნდა ხდებოდეს. და პედაგოგები მყავდა ისეთი, რომელმაც მართლა ამაზე იქ არისო, სულ ერთია რის ხარჯზე და საიდან მოგაქვს შენ. თავი რეზულტატში რაღაცა იპოვო შენ, რაღაც განწყობა და იქ კომფორტულად გრძნობდე თავს და გააკეთებ მე ყველაფერს. რო კითხო ზოგი მსახიობს, როგორ გააკეთებ, ვერ გიპასუხებს, ვერც მე ვერ გიპასუხებ, რა ვიცი, ესე გამოვიდა და ეს არის, ისე მოვჭა. რეპეტიცია გავიაროთ, ესე იგი ოსკარი ერთ ხელში, მეორე ხელში ოქროს გლობუსი. ალბათ პირველ რიგში ჩემს ბებიას და ბაბუას ვეტყოდი მადლობას იმ ქვეყნად, სადაც არიან, იმიტომ რომ ძალიან კარგი ბავშვობა მაჩუქეს. ჩემ თავში მომწონს ის, რომ მხიარული ადამიანი ვარ, ცხოვრება მაინტერესებს, არჯერ არ დავღლილ ვარ. არ მომწონს, რომ არ წუწუნებ რაღაცებს, ვცდილობ ყველა რაღაც წინამდებას გაუმკლავდე. ბევრი რამე ვისწავლე, არ მომბეს და ესწავლა, დღესაც რაღაცებს ვწავლობ ყოველ დღე. ეს რაღაცა, რა ვიცი, თვისებაა, რომელსაც მე ვხედავ და გრძნობ და დამეხმარა ცხოვრებაში ძალიან ხშირად ეს. არ მომწონს ის, რომ არავარ პასუხისმგებლობის შეგრძნება, ცოტა არ მაქვს. ისე განვითარებული როგორც რაღაც სხვა ისინი და ეს ცოტა შვილებიც ხო მაგალითი უნდა იყო მაინც, ხო, მშობელი ხარ და ხემ რაღაცა ვცდილობ, რომ ყველა პატარა ან დიდ პასუხისმგებლობას ისე მოვეკიდო, როგორც მაგალითად კურდღლები ვიყიდოთ, ხა ორი ცალი ბავშვს ვაჩუქეთ, ერთი გარდაიცვალა სამწუხარო. და უნდა დავმარხოთ ეს. და წეღან ჩემ შვილს კითხო, მეთქი, ვიფიქე ხა ეს დამარხო, პარკში უნდა ჩავიტანო და რაღაც. შევეცადე შინაგანად მის მოტყუებას და ვეუბნები. შენ გინდა და აესრო თქო კურდღლის დაგძალოს? რა თქმა უნდა, უნდა დავესრო ჩემი კურდღელია ბოლო. მე რა ვიფიქრე ამასობაში, თუ არ უნდა დასრო, მიდი გადავალდე ნაკავში, მაპატიეთ, მომიდევართ. ცხოველთა დაცვის საზოგადოებამ და ყველა მაპატიეს. ასე რომ ესეც უნდა გავაკეთო დღეს და ავიღეს პასუხისმგებლობა, დღეს კურდღელს დავგრძალოთ. ბევრს თუ გადამიხდი, ან ყველა ფერს გავაკეთებ. ვერასდროს მექნებოდა სექსი პოლიტიკურ მოღვაწეებთან, ან ვიღაც ეგეთ ხალხთან. კომპლიმენტი, რომელიც ყველაზე მეტად დამამახსოვდა, ახალგაზრდა ადამიანები რომ მეუბნებიან, cool ხარო, ეს მიხარი. ეს მიხარია და არ ვცდილობ რომ cool ვიყო, მაგრამ ისინი ამბობენ რომ ხარო და ხო, კარგია. რჩევა. მე ვფიქრობ, რომ მე საერთოდ ვურჩევდი ჩემ თავსაც და ყველას, ვინც ამას მოუსმენს, რომ ცხოვრებას ჩაუღრმავდნენ და არ შეეშინდეთ, რომ შიშით არიცხოვრონ, რომ ის შენ როგორც ექცევი, შენს გვერდით მდგომს. იქ იბადება ყველაფერი, პოლიტიკაც, ომიც, ურთიერთობაც, ის მერე შენ გაგაქვს სახლიდან გარეთ. მერე თუ მტრული და რაღაცა ბოროტი არის, რაღაცა ჯოჯოხეთური იმ სიტუაციაში, შენ იმას ატარებ, გინდა თუ არ გინდა და გადასცემ უნებლიეთ თუ ნებით სხვას. თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ და ჩვენ ვჯერა რაღაცის, რაც ჩვენზე მაღლა არსებობს, ჩვენ
ჯერ პირველ რიგში უნდა სიღრმისეულად ჩავეხედოთ სახარებაში. Იმის გააზრება გვჭირდება და მერე შევასრულოთ რიტუალები, რომელსაც ჩვენ ვასრულებთ. ეს იქნება ჩემი კეთილი რჩევა. იმიტომ რომ როდესაც უყურებ საზოგადოებას და მე მარტო საქართველო არ მაქვს ხედველობაში საერთოდ. როდესაც ხედავ რომ ერთი ხელი სხვა საკეთებს და მეორე სად არის ჭეშმარიტი, სად არის სიმართლე, მაშინ შენ თუ მე მეუბნები რომ არ კლა, შენ თუ მე მეუბნები რომ ეს მე ამ პრინციპებით ცხოვრობ, მაჩვენე რომ ამ პრინციპებით ცხოვრობ, მე არ მინდა ამის მოსმენა, მე მინდა რომ დავინახო. რომ სიკეთე არ წავიდა, რომ ადამიანს შეუძლია მეორე ადამიანს გაუკეთოს სიკეთე, რომ შეუძლია მიუტევოს მეორე ადამიანს, შეუძლია მოусმინოს მეორე ადამიანს, იმის აზრი გაითვალისწინოს, დიალოგი გამართოს და არ მოკლას. მე მგონი ეს იქნება ყველაზე კარგი, რომ შენ ყველამ თავის თავს ჩახედოს თავის გარემოს და ის როგორც იქცევა და ექცევიან, აღარ უკვირს მე რომ ქუჩაში სხვანაირად ხდება და ვიღაც ურტყამს დაუშვათ, ხო? ყველაფერი წება შენი და შენ განაპირობებ იმას, როგორი სამყაროა შენს გარშემო. ასე მგონი. მე ბევრი საინტერესო ადამიანს შემოხვდრია, ეს რაღაცა წყალობა იყო ამის, კიდე ბედის. რა თქმა უნდა, უფრო ღრმა ახალგაზრდობიდან მაინტერესებს, ჩემი კერპი არის ალექსანდრე რეხვიაშვილი და და ყოველთვის დარჩება. მე უფლება მქონდა 20 წლის ასაკში მის შინაგან სამყაროსთან ზიარების. და ამან რა თქმა უნდა ძალიან დიდი გავლენა იქონია ჩემს პიროვნებაზეც, ის იყო უნებლიეთ ჩემი პედაგოგიც, ალბათ მის აბაზიც, მისი ხედვა როგორ ხედავს სამყაროს. ამასთანაც საფეხურს კიდევ ერთხელ უყურე, ეს იშვიათი ფილმია, რომელიც ჩემს შემოქმედებაში ყველაზე მეტად მიყვარს, ასე რომ ვთქვათ, ძალიან ინტიმურად მიყვარს, რაღაცა სხვა მაგავშირებს ამასთან. და ის ბედნიერებაც, რომ მე არ ვიცი, გუშინ ყვებოდი სადღაც, შეიძლება გამივიმეორო, არ არის ალბათ უხერხული. ადრე კინო ამირანში იმართებოდა ორმაგი სეანსები, ჯერ ფრანგულ კომედიას, ჯერ ქართულ ფილმს აჩვენებდა, მე ფრანგულ კომედიას, ახლა ორი ბილეთი უნდა გეყიდოთ. ქართულ ფილმებს უფრო ნაკლები მაყურებელი ყავდა, ვიდრე ბელმონდოს მონაწილეობით რაღაც. მოსავლე ბელმონდოზეც გვიჟდებოდით პიერის შარჟზეც, ეს ჩვენი კერპები იყვნენ, ასე ვთქვათ და იმ დღეს, როცა მე და ნანაშონია წავედით ჩატალოზე სკოლიდან, კინო ამირანში მოვედით 11 საათიან სეანსზე. სკოლის ფორმებით. გადიოდა 19 საუკუნის ქართული ქრონიკა და მე გადიოდა ეს რა ქვია რაღაც პიერის შარის ფილმები, მაგრამ კომედი. ასერთაზე არ ვიყავით. საშარი ქვეშულიეს ფილმი რა არის, შავთეთრი უცებ დაიწყო. როგორც კი დაიწყო ეს ფილმი, მე არ ვიცი რა იყო იმ ფილმში და რა ჯადოსნური რა ხდებოდა, ვერ აღიწერ ამას. მე გავიგე რომ ეს გურიაშია თან გადაღებული, მაგრამ ტყე არის მთავარი პერსონაჟი ამ ფილმის. ტყეში ხდება ძალიან ბევრი მოქმედება. და ამ სტილისტიკამ უცებ და ამ განსხვავებულობამ, საშას ფილმის განსხვავებულობამ, იმდენად შთამბეჭდა პირველად, ამართლა 19 წლის ვიყავ, რომ ნახე ეკრანზე და ნანას მიუტრიალდი და ვუთხარი, ნეტა როდესმე ვინმე, აი ასე კაცში ვიყო, აი უბრალოდ აი აქ ჩავეწერო რაღაცაში, იმიტომ რომ რაღაცა ისეთ უყურებდი ძალიან ახლობელს ჩემთვის. ვერ ვიტყვი რა იყო ეს ახლობლობა. ისე აგიხდათ ყველაფერი. საშას შემდეგ ფილმში მე ვითამაშე და ეს ამან ბევრი რამე ყალბი შეიძლება არც არ ვიყავი, ან ხიყალბი ხანდახან გიწევს და უნდა ყალბიც იყო, არ გამოდის ცხოვრება სანამ, მაგრამ საშა რაღაცა კამერტონი აქვს შინაგანი, რასაც ყალბი იქ ვერ იქნები, ხო? და ეს მან მასწავლა, რომ ციყავე არ არის საჭირო, როგორც მასკა დაუშვა. ზარმაცი კიდევ ერთხელ ზარმაცი და გადამკდები. ცნობილი გადამკდები, საწყალი ცხონებული კორო მე უნდა. აა, ეს ცნობილი გადამკდები მოვიდა. მე იმდენი სიგიჟე ჩამიდენია ცხოვრებაში, რომელი გავიხსენო, არ ვიცი. ყველაზე დიდი სიგიჟე, რომელიც ცხოვრებაში ჩამიდენია, არის რომ წავედი ემიგრაციაში. ეს იყო სიგიჟე ნამდვილი, მაგრამ არ ვიცი, მაგრამ იყო. სიგიჟე და ჭკუა, როგორც ყველა უკიდურესი რაღაცა რაღაცა ნათესავებიან, ხო, ბოლოს ეს წრე აქ იკვრება, ხო? ალბათ სიგიჟე აქ იწყებს სათავეს და აქედან იწყებს რაღაცა ჭკუა, ხო? ესე მოდიან ერთად, ესე უკანარიან, ეს გადაბმულია იქ ყველაფერი. სიგიჟე საერთოდ არის
ხანდახან ძალიან ნუ ნამეტანი თამამი ხვდები და ხა რაღაცა ესეც არ არის საჭირო სეგმენტი რაღაცები ხო და რა ვიცი ზომიერება ჯერ ვერ ვისწავლე როგორც ჩანს ხო და რაღაც ან უკიდურესად ესეთი ხვდები ან უკიდურესად ისეთი და სუცდილობ რომ რაღაცა შუალები ვიპოვო ამაში გეხმარებიან ბავშვები რა თქმა უნდა იმიტომ რომ ისინი რო არსებობენ უკვე შვილები ხო იქ ის კი არა უკეთესად იქცევი და რაღაც ისინი რო არსებობენ შენ უკვე რაღაცა სხვა სტატუსი გაქვს შენ მაგალითი ხარ ან ის კი არა ბავშვს ასწავლე და უნებ ესე უნდა თქვა ესე უნდა გააკეთო იმან თუ არ დაგინახავ შენ ესე აკეთებ ის არასდროს არ მას არ აიღებს შენგან და შენ რო ხედავს იქ ყველაფერი ხო სიჩუმეში ხდება რაღაც საქციელში რო ხედავს შენ საქციელს რო ხედავს ის არის მაგალითი. რაც არ უნდა იმას უთხრა დანა ეს უნდა დაიჭირო და ეს თუ ხედავს რომ ესე ვზივარ მაგიდასა და ხელით ჭამ, რაც მე მიყვარს, იმიტომ რომ მიყვარს ხელით ჭამ. და სულ მეუნება, შენ რატო ჭამ ხელით? მე მეუნება რომ იმიტომ რომ ქართველები ხელით ჭამენ, ესე მიყვარს მე გურიაში, ესე ჭამდი ბავშვობაში. ხო და რა ვიცი, აბა ეს ამ სიგიჟეს რა თქმა უნდა მე უცებ რაღაცა თარგმნის ჭკუათ ყოფილის ენაზე და ხდები რაღაც ის გიჟი ხარ, მაგრამ ხანდახან ნუ რაღაცა ზომიერად გიჟი ხარ, ასე ვთქვა. ეგ საინტერესოა, აი ყველასთან მექნებოდა სექსი. არა, მუსიკოს ეგ რაღაცა ყველას ეს იყო, მე მგონი, ჩემ თავობის ყველას ოცნება იყო როკენროლი და სცენა და რაღაცა იქ. ნუ ხა ამდენი ის არ ქონდა მაშინ არჩევანი და ამიტომ სახიობას მივადაგით არ ვიცი შეიძლება, მაგრამ მიკ ჯაგერი რომ ყოფილიყავი ხო, ალბათ ყველასთან მექნებოდა სექსი და ვიქნებოდი დიდარი და მე ყოველდღე ბევრი შვილი, ბევრი სხვადასხვა ქალისგან და ვიქნებოდი კმაყოფილი. 19 წლის ასაკში მე ჩემი თავი წარმომიდგენია მხოლოდ გურიაში, იმ გმირის ჩეროში, რომელშიც გავიზარდე. და ჩემი შვილი შვილები ამოდიან, რაღაცას მეკითხებიან, იქ რაღაცას თოხნი როგორც ბაბუა ჩემი და აი ეს ხედავ ამას და არ ვიცი, ცხოვრება რას მიპირებს, მაგრამ მაინც იმედი მაქვს რომ მე დაუბრუნდები ჩემს ფესვებს. 100 წლის შემდეგ ჩემზე დაწერენ ალბათ რაღაცა 1000 სულელეს და მომიხსენებენ მხოლოდ როგორც მსახიობს, რომელმაც მონანიებაში ითამაშა. ცხოვრობს თავიდან ვიწყებდე, რომ მოგატყუებ ხა რო გითხრა, რომ აი მას გავაკეთებდი გეოგრაფიის მეცნიერები იქნებოდიან რაღაცა სხვა, ან რაღაცა სხვა. ცხოვრობს თავიდან ვიწყებდი, ცოტა უფრო ალბათ რაღაცა დინჯად ვიცხოვრები. რაც უფრო სიმშვიდე იქნებოდა ჩემს გარშემო ვიდრე ახლა. არ ვიცი როგორ გითხრა. ტელეფონი 99 64 82. ყველა საუბარი ისმინება. უფლის საუბრის მეტი. ბოლოს ყველაფერი მთავრდება უბრალოდ სიკვდილი. ჰეპი ენდი. ყველა საუბარი ისმინება იმერცი საუბრის გარდა. ფულზეც ძლიერი. კაცსაც ძლიერი უფალი კრედიტ კარტა. მსოფლიო თანდათან ემგონება უკაცოდ დარჩენილ ოჯახს. ჰორიზონტს იქით რაღაც დაინახავ, ახლაც ჰორიზონტი მოჩანს. ცა მაინც ცა, კაშკაშა, კეთილი. შორით ვარსკვლავი კენტი. ახლა ყველაფერი ისე იოლია. სიკვდილი. ჰეპი ენდი. ტარილ ჯანდურია.